მოგესალმებით მეგობრებო. მართალია ტკბილეული არ არის სასარგებლო, მით უმეტეს ბავშვებისთვის, მაგრამ ბავშვებს მაინც ძალიან უყვართ. ამიტომ ჯობია მოვამზადოთ სახლში. გამოდის ბიუჯეტურიც, კონსერვანტებისა და პალმის ზეთის გარეშე. ამჯერად შემოგთავაზებთ ზეფირის ვიდეო რეცეპტს, რომელიც ძალიან მოეწონება თქვენს ბავშვებს. 200 გრამი შაქარი მოვათავსოთ ჯამში, დავამატოთ 50 მილილიტრი წყალი და გავაკეთოთ სეროფი. 1 სუფრის კოვს ჟელატინს დავასხათ იმდენი წყალი, რომ ოდნავ ფარავდეს და დავდგათ გასაფუებლად. ამასობაში მომზადდა სეროფი და ჩავამატოთ 1 სუფრის კოვზე ნებისმიერი ხილფაფა. მე შენახული მქონდა გაყინული, დაბლენდერებული ალუბალი. კარგად გავხსნათ სეროფში და ვადუღოთ. მიკროტალღურში ან ორთქლის აბაზნაში გავადნოთ ჟელატინი. ცხელი გადავიტანოთ მიქსერის ჯამში და დავიწყოთ თქვეფა. ნელ-ნელა ჩავამატოთ ცხელ-ცხელი სეროფი და ვთქვიფოთ დაახლოებით 10-15 წუთის განმავლობაში. მანამდე მოვამზადოთ ფორმები. უნდა წაუსვათ ზეთი თითოეულ ფორმას, რათა ზეფირი არ მიეწებოს ფორმებს. მომზადდა ჩვენი ზეფირი. აი ესეთი მასა გამოვიდა. და უნდა ვიჩქაროთ, რათა არ გახმეს. სასწრაფო წესით უნდა გადავიტანოთ კულინარიულ ტომარაში. და შევავსოთ თითოეული ფორმა. ზემოდან გადავასწოროთ ზეთით და შევინახოთ მაცივარში დაახლოებით 2-3 საათის განმავლობაში. დაგვჭირდება 100 გრამი შოკოლადი, ნებისმიერი, მე შავი შოკოლადი გამოვიყენე. დავასხათ 2 სუფრის კოვზე ზეთი და გავადნოთ. ან მიკროტალღურში, ან ორთქლის აბაზანაზე. ვურიოთ, სანამ არ მივიღებთ ერთგვაროვან მასას. გამოვიღოთ მაცივრიდან ჩვენი ზეფირები და ამოვიღოთ ფორმიდან. აი ესეთი ლამაზები გამოვიდა, ეს გულის ფორმა, ეს ვარდია, ეს ყვავილი. ამ ფორმაზე ექსპერიმენტი ჩავატარე, მეგონა რომ არ ამოვიდოდა ფორმიდან ლამაზი, მაგრამ მე მგონი რომ შვენიერი ლამაზი გამოვიდა. სხვა დროს აუცილებლად მთლიანად შევავსებ 6-ვეს. და თითოეული ზეფირი ამოვავლოთ შოკოლადში. გადავიტანოთ თეფშზე, რათა ზედმეტი შოკოლადიდან განთავისუფლდეს. აი ასე დაიწრიტა ჩვენი ზეფირები და შევინახოთ მაცივარში დაახლოებით 2 საათის განმავლობაში. 2 საათის შემდეგ გაიყინა ჩვენი შოკოლადი და ზეფირი კარგად შეშრა და გადმოვიტანოთ ცალკე თასზე. ეს ვარდი ძალიან ლამაზი გამოვიდა. აი საბოლოო ჯამში ასეთია. თუ უფრო სქელ შოკოლადს გააკეთებთ, უფრო სქელი შოკოლადით გამოვა. მაგრამ ნორმალურია, საკმარისია. ასე გავიჭერათ. აი ნახეთ როგორი ფაფუკი და როგორი ღრუბელივით გამოვიდა. ძალიან ნაზი და ძალიან გემრიელია. მაშასე გამოიწერეთ გვერდი და მოიწონეთ.